მე ვარ ღადირ თოლვილი სირიდან ცხოვრობ აქუთაისში 13 წელია და ვეხმარები სხვა თოლვილი ვისაც აქვს პრობლემა მე ვარ მეისონ ტაჰერ სუდანიდან ბათუმში ცხოვრობ 9 წელი ჩემს ლედერ რომ ვარ თოლვილის დახმარება უფრო შემიძლია ახლა პირველი სიტყვა მე ვიტყვი ანუ გიშინე აქ ყველაფერი კარგად იქნება მე ვარ ჰუსამ მასაუდ ეგვიპტიდან უკვე 3 წელი რუსულ მუშაო ტიმს ფასილიტატორ ქსელში ეს ქსელი ეხმარება ლუტვილიპს ინტეგრაცია სკატოლოში პროექტმა შეარჩია სხვადასხვა თემის 15 წარმომადგენელი რომლებიც გადავამზადეთ აღჭურეთ ისინი შესაბამისი ცოდნით რათა მათ შეძლონ თემში თვითდახმარების მექანიზმების განვითარება In January 2019, UNHCR, with support of World Vision Georgia, launched a project, Community Mobilization and Participation. The aim of the project was to promote participatory approaches to promote community mobilization. ომი იქეთ სირიაში რო გახდა ძალიან საშიში სიტუაცია იქეთ არის და ძალიან მეშინია და აქ მერე მე ვიღე ჰუმანიტარული სტატუსი ვისავლე ქართულ ენა და მერე ქართული ენა რო ვიცი სულ მწერენ მოდიან ჩემთან იმითუმ რომ ხვაქვიყანა რო არის არიცი სად მივიდნენ ან როგორ მივიღონ საბუთები UNHCR და World Vision ამ პროგრამაში ფასილიტატორად მუშაობა ძალიან მეხარია. ძალიან ბევრი მეგობრები მყავს აქ ქართველი და ასეთი ძალიან მომსოს ქუთაისი. აქ ცხოვრობ საქართველოში 9 წელი. დოლვილად ცხოვრობ. სამი შვილი მყავს, მარი. შემდეგ მარია კონდა პოლიტიკ პრობლემა შვენი ქვეყანაში, სხვა გზა გონდა. და შვენ დავთოთ ყველები და წავედეთ შემი ბავშვებთან ერთად. იმიტომ ვიცი როგორ რთულია მათთვის, ახალი მოსელებისთვის. ძალიან ბევრი დოლვილები აქ ცხოვრობენ ახლა ბათუმში. ათავიდან რომ მოდიან, არაფერ არ იციან. საქართველოს როგორ აძლევს დოლვილის სტატუსი ან ჰუმანიტარის სტატუსი როგორ აძლევენ? ტიმის ლიდერ რომ ვარ, ასეთი შემიძლია უფრო ანუ ხალხის ანუ თოლვილის დახმარება უფრო შემიძლია ახლა ამ ცოტაში. ჩვენ გვაქვს ბატარა კლუბი, ქართული სენა გასტავნიან ერთმანეთ არაბები და ქართველები და ასეთ ცდილობ რომ დაგეხმარო ხალხი. პირველი სიტყვა მე ვიტყვი ანუ გიშინე, შენ აქ საქართველოში ხარ. სიო. იანო აქ ყველაფერი კარგად იქნება, ანუ კარგად იქნება, იმიტომ ვიცი როგორ არიან ქართველები. მე ვიხმარება შემი არაბული ტიმს მაიღონ ინფორმაცია სხვა სერვის. მაგალითად ვიხმარება ოჯახი რომ რეგისტრაცია მისი ბავშვები უნივერსიტეტში და სკოლაში. ასევე დუშერდება სამედიცინო დამეხმარება. ამ ქსელი ბევრი ხალხი დავიხმარებთ და ძალიან მხარია. With their support, we managed to outreach almost to all refugee population in Georgia. They were the ones identifying the gaps and the areas for us to improve. They were the ones helping the refugees to access the services available to them in Georgia.